მოგესალმებით, დღის 12 საათზე ჯორჯიან ტაიმსის ეთერში კაპიტალი იწყებს მუშაობას. მე ჟურნალისტი თათია დარესელია ვარ, გადაცემას ბიზნესსა და ეკონომიკაში მიმდინარე სიახლეებით ვიწყებთ. საქართველოში ინფლაცია ბოლო 10 წლის მაქსიმუმზეა და 11.19% შეადგენს. სახსტატის ინფორმაციით 2021 წლის ივლისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონე 1.3% შეადგინა. ასეთი მაღალი ინფლაცია კი ქვეყანას ბოლო 2011 წლის მაისში იყო. რაც შეეხება საბაზო ინფლაციას, აღნიშნულმა მაჩვენებელმა გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 6.4% შეადგინა. თამბაქოს გარეშე წლიური საბაზო ინფლაციის მაჩვენებელი კი 6.3% განისაზღვრა. წლიურ ჭრილში ფასები მკვეთრად არის გაზრდილი ყველა ძირითად სამომხმარებლო ჯგუფზე, მათ შორის სურსათზე 14.1%, ტრანსპორტზე 22.5%, ჯანდაცვაზე კი 11.4%. საერთაშორისო სავალუტო ფონდის შეფასებით საქართველოში მომატებული ინფლაცია 2021 წლის ბოლომდე შენარჩუნდება, კერძოდ ორგანიზაცია დეკემბრისთვის 9.4%-იან ინფლაციას პროგნოზირებს. ამასთან ფონდის შეფასებით 2022 წელს საქართველოში ინფლაცია 2.8%-ამდე უნდა შემცირდეს. გაზრდილი ინფლაციის ფონზე სავალუტო ფონდი არ გამორიცხავს, რომ სევს რეფინანსირების განაკვეთის კიდევ უფრო მეტად გაზრდაც მოუწიოს. შეგახსენებთ, რომ ამჟამად რეფინანსირების განაკვეთი ასევე ბოლო 10 წლის მაქსიმუმზეა და 9.5% შეადგენს. პანდემიის გამო ხანგრძლივი კლებადი ტენდენციის შემდგომ 2021 წლის მარტიდან სესხების ზრდის ტემპი აჩქარებულია. ტიბისი კაპიტალის მონაცემებით საბანკო სექტორის სესხების მთლიანი მოცულობა ივნისში 12.6% გაიზარდა და 19.2 მილიარდი ლარი შეადგინა. ამასთან საკრედიტო აქტივობის მატება ყველა სეგმენტში აღინიშნებოდა, კერძოდ ეკონომიკური აქტივობის აღდგენის ფონზე კორპორატიული სესხების მოცულობამ 2021 წლის ივნისში წინა თვესთან შედარებით ყველაზე მნიშვნელოვანი გაუმჯობესება გამოავლინა. ზრდის ტემპმა 8.3% შეადგინა. 2021 წლის ივნისში ლარის სესხები 18.5 მილიარდამდე გაიზარდა და წლიური ზრდის ტემპი 27.6% იყო. ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემულმა სესხებმა 20.7 მილიარდი ლარი შეადგინა, რაც 1.3% მეტია წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. შედეგად წინა თვესთან შედარებით დოლარიზაციის როგორც ნომინალურ გამოსახულებაში, ასევე გაცვლითი კურსით შესწორებულ მაჩვენებლებში შემცირდა და 42.8% შეადგინა. აქვე გეტყვით, რომ ტიბისი კაპიტალის ანგარიშის მიხედვით საბანკო დეპოზიტები 2021 წლის ივნისში 16.7% გაიზარდა და დეპოზიტების მოცულობამ 35.3 მილიარდი ლარი შეადგინა. ლარში გახსნილ დეპოზიტებზე საპროცენტო განაკვეთი 10%-ამდეა გაზრდილი. ეროვნულ ვალუტაში საპროცენტო განაკვეთმა ზრდა განაგრძოდა 10% შეადგინა. ასევე უცხოური ვალუტების დეპოზიტების საპროცენტო განაკვეთები კი კვლავ კლების ტენდენციას ინარჩუნებს და საშუალოდ 1.2%-ამდე შემცირდა. შედეგად უცხოური და ეროვნული ვალუტის დეპოზიტების საპროცენტო განაკვეთებს შორის სხვაობამ ისტორიულ მაქსიმუმს 8.8%-ს მიაღწია. ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო მაღალია ფიზიკური პირებისთვის, სადაც სხვაობამ 9.6% შეადგინა. რაც შეეხება სესხების შემოსავლებს, 1 ივლისის მდგომარეობით საცალო სესხებიდან ბანკებმა 1.178 მილიარდი ლარის საპროცენტო შემოსავლები მიიღეს, ბიზნესის დაკრედიტებიდან კი 798 მილიონ ლარამდე. ჯამში ზრდა 2 მილიარდ ლარამდეა. ბანკებს საპროცენტო შემოსავლები წლიურად 21.5% აქვთ გაზრდილი. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა მხარი დაუჭირა 640 მილიარდი დოლარის სპეციალური დახმარების გამოყოფას გლობალური ეკონომიკის აღდგენისთვის, რომელიც კორონავირუსის პანდემიამ გამოიწვია. მსოფლიო სავალუტო ფონდის დირექტორის კრისტალინა გეორგიევას შეფასებით, ეს არის ისტორიული გადაწყვეტილება მსოფლიო სავალუტო ფონდისთვის SDR-ის გაცემაზე, რომელიც უნდა მოხმართეს პანდემიით გამოწვეულ უპრეცედენტო კრიზისს. აღნიშნული გადაწყვეტილება სარგებელს მოუტანს ყველა წევრ ქვეყანას გაზრდის რეზერვებში მოთხოვნის გრძელვადიანად დაკმაყოფილების საშუალებას, გაამყარებს ნდობას და ხელს შეუწყობს მსოფლიო ეკონომიკის მდგრადობას და სტაბილურობას. როგორც ცნობილია, გადაწყვეტილება სახსრების განაწილების შესახებ ძალაში 2021 წლის 23 აგვისტოს შევა ახლად შექმნილი SDR-ების სავალუტო ფონდის წევრებს შორის პროპორციულად და
ფონდში კვოტების შესაბამისად გადანაწილდება. დაახლოებით 275 მილიარდი გამოიყოფა ფორმირებადი ბაზრებისთვის და განვითარებადი ქვეყნებისთვის. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით 2021 წლის მეორე კვარტალში წინა კვარტალთან შედარებით საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასების ინდექსი 0.4% შემცირდა, ხოლო ინდექსის წლიურმა ზრდამ 10.1% შეადგინა. 2020 წლის საშუალოსთან შედარებით კი ინდექსი 8.9% არის გაზრდილი. ოფიციალური მონაცემებით 2020 წლის მეორე კვარტალთან შედარებით ფასები კერძო სახლებზე 17.9%, ხოლო ბინებზე 7.5% გაიზარდა. საქსტატის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებში ასევე მოცემულია, თუ როგორია ახალაშენებული ბინების ფასი 1 კვადრატულ მეტრზე დედაქალაქის უბნების მიხედვით. კერძოდ, ოფიციალური სტატისტიკით ბინები ყველაზე ძვირი 4178 ლარი ღირს მთაწმინდის რაიონში, ხოლო ყველაზე იაფი 2376 ლარი სამგორში. რაც შეეხება კერძო სახლის ფასებს, 1 კვადრატულ მეტრზე ყველაზე მაღალი ფასი ვაკეშია და 3660 ლარს შეადგენს, ყველაზე იაფი ფასი კი გლდანში ფიქსირდება და 2473 ლარია. რძესა და რძის ნაწარმში მცენარეული ცხიმის აღმოჩენის მიზნით სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალისტებმა თბილისისა და რეგიონების სარეალიზაციო ობიექტებიდან სხვადასხვა დასახელების რძის პროდუქტების ნიმუშები აიღეს და სოფლის მეურნეობის სახელმწიფო ლაბორატორიაში გამოიკვლიეს. 96 ნიმუშის ლაბორატორიული კვლევის შედეგად მცენარეული ცხიმის შემცველობა გამოვლინდა სულგუნის, იმერული ყველის, ქარხნული ყველის, არაჟნის, ხაჭოს და მაწვნის 8 ნიმუში. ბიზნეს ოპერატორების მიმართ გატარდა კანონმდებლობით გათვალისწინებული ღონისძიებები, ისინი დაჯარიმდნენ და სურსათის რეალიზაციიდან ამოღება დაევალათ. რძისა და რძის ნაწარმის შესახებ ტექნიკური რეგლამენტით, რომელიც ძალაში 2015 წლის აგვისტოდან შევიდა, დაუშვებელია რძის ნაწარმი მცენარეულ ცხიმს ან სხვა ნარევ ცხიმებს შეიცავდეს. სოფლიოში ვაქცინების გამოყენებული დოზების რაოდენობამ 4.13 მილიარდს გადააჭარბა. შესაბამის მონაცემს სოფლიოში ვაქცინაციის მიმდინარეობის თაობაზე ბლუმბერგის პლატფორმა ავრცელებს. სოფლიოში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია 180 ქვეყანაში მიმდინარეობს და დღეში 41.8 მილიონი ადამიანი იცრება. ამ დროისთვის სოფლიოში გამოყენებული ვაქცინები მოსახლეობის 26.9% ორივე დოზით ათრისთვისაა საკმარისი. ყველაზე მეტი 1.75 მილიარდი დოზა ჩინეთში გამოიყენეს, მას ევროკავშირი მოყვება 470 მილიონი დოზით, ინდოეთში ვაქცინების ასევე 470 მილიონი დოზაა გამოყენებული. ამერიკის შეერთებულ შტატებში კი 346 მილიონი. ბლუმბერგის მიხედვით ამ დროისათვის მსოფლიოში ორივე დოზით მოსახლეობის 50%-ზე მეტი, დაახლოებით 35 ქვეყანაშია ათრილი. ევროკავშირში სრულად ვაქცინირებულია მოსახლეობის 49.7%, ამერიკის შეერთებულ შტატებში 49.6%, დიდ ბრიტანეთში კი 47.4%. საქართველოში ამ დროისთვის 4 სახეობის ვაქცინაა ხელმისაწვდომი, ქვეყნის მასშტაბით სრულად ათრილია 161.500 ადამიანზე მეტი. აღსანიშნავია, რომ ქვეყანაში ვაქცინაციის ტემპი ფაიზერის ვაქცინის ხელმისაწვდომობის შემდეგ გაიზარდა. აქვე გაგაცნობთ საქართველოში აირაის მიერ ვაქცინაციასთან დაკავშირებული კვლევის შედეგებს. ივნისის მონაცემებით გამოკითხულთა 18% ამბობს, რომ ის აიცრება მაშინვე, როგორც კი მისთვის ვაქცინა ხელმისაწვდომი იქნება. 19% კი ამბობს, რომ აიცრება, თუმცა ელოდება გარკვეული დროის გასვლას. ამასთან ივნისის კვლევის მიხედვით 45% ვაქცინაციას არ გეგმავს. ბიზნესსა და ეკონომიკაში მიმდინარე ახალი ამბების შემდეგ კაპიტალის მეორე ბლოკში საბანკო სექტორის თემას უბრუნდებით. პანდემიის ბოლო ეტაპი ბანკებისთვის რეკორდულად მომგებიანი აღმოჩნდა, სექტორმა ივლისში 300 მილიონ ლარამდე მოგება მიიღო. უფრო მეტიც, მიმდინარე წლის 6 თვეში ბანკების მოგება პანდემიამდე მთელი წლის მონაცემებს აჭარბებს. მიუხედავად იმისა, რომ პანდემიური 2020 წლის პირველი კვარტალი სექტორმა 747 მილიონიანი ზარალით დაასრულა, მეორე კვარტლიდან ზრდის ტემპი დაფიქსირდა, რაც იმის დასტურია, რომ სექტორი სტაბილური აღმოჩნდა არსებული შოკების მიმართ. როგორია პანდემიურ რეალობაში საბანკო სექტორის ექსპერტული შეფასება და მოლოდინები, საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძისგან, მოვისმენთ,
მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის მიუხედავად დატვირთული რეჟიმისა. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებლებს და გისურვებთ ყველა ჯანმრთელობას. ძალიან დიდი მადლობა, ასევე გისურვებთ ჯანმრთელობას და პირველ რიგში მინდა გკითხოთ ეკონომიკური პრობლემების და გამოწვევების ფონზე რას უკავშირებთ და რითი აიხსნება ბანკების მოგების შთამბეჭდავი მონაცემები? რაც შეეხება მოგების მაჩვენებელს, გასული წლის ბოლოს უკვე თქვით კიდევაც და არაერთხელ კაკავი მეორე საკმაოდ სტაბილური აღმოჩნდა საფინანსო სექტორი და მზად იყო იმ შოკებისთვის, რაც გამოიწვია პანდემიამ 2020 წელს და ფაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღესაც გრძელდება აღნიშნული შოკი და პლუს ამისა არამხოლოდ ამ კრიზისის წინაშე აღმოჩნდა და არის საბანკო სექტორი სტაბილური, არამედ მზადყოფნას აცხადებს, ესე ვთქვათ, ზრდასთან მიმართებაში. როგორც იცით, საბანკო სექტორს არ შეუწყვეტია ფინანსირება არც ერთი სექტორის, არც 2020 წელს, არც 2021 წელს, მაგრამ ცალსახად უნდა გავითვალისწინოთ ის იმ რისკების ზრდა, რა რისკებიც ვთქვათ აღნიშნულმა პანდემიამ გაზარდა როგორც კონკრეტულ სექტორებში, ისე ზოგადად მთლიანად ბიზნეს სექტორზე. დღეს მდგომარეობით აღნიშნული მოგება ცალსახად საკმაოდ მაღალი არის და ზრდის ტემპიც საკმაოდ კარგი არის დღეს მდგომარეობით და წლის ბოლომდე ველოდებით, რომ 10% ან მეტის ზრდა დაფიქსირდება საკრედიტო პორტფელში საბანკო სექტორში, თუ რაიმე ქარეშე ფაქტორები მკვეთრად არ შეცვლიან არსებულ სიტუაციას, როგორც ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებზე, ასევე არსებულ მდგომარეობაზე. ბატონო ალექსანდრე, ახლა ამ ეტაპზე მინდა გკითხოთ, რამდენად აქტიურია საბანკო სექტორი ეკონომიკის დაკრედიტების მიმართულებით, ანუ ტენდენცია როგორია და რისკების შეფასების თვალსაზრისით გამკაცრებულია თუ არა პირობები, თქვენ თავად ახსენეთ ეს საკითხი. იცით რა არის? გამკაცრებულს ვერ ვითხოვდი, რისკებია გაზრდილი თვითონ ბიზნეს სექტორებში. შეფასების ნაწილში, რა თქმა უნდა, რისკები ისედაც გაზრდილია, რომ 2018 წლიდან სამხარბლო სესხებზე გაიზარდა მოთხოვნები და 2020 წლის, ვთქვა, წლის პირველ ნახევარში მნიშვნელოვნად იყო რისკების შეფასება გაზრდილი. დღეს მდგომარეობით ვერ ვიტყოდი, რომ რისკების შეფასება მკვეთრად განსხვავდება წინა პერიოდის რისკების შეფასებებისგან, მაგრამ როგორც გესმით, ბიზნეს, ცალკეულ ბიზნესებს სხვა მაჩვენებლები აქვთ, ვიდრე ჰქონდათ მაგალითად 2019 წელს. ნაწილს ბრუნვები აქვს შემცირებული, ნაწილის ხარჯებია გაზრდილი. აქედან გამომდინარე, შეფასების ნაწილში ვერ ვიტყოდი, რომ უფრო მკაცრი არის შეფასების ნაწილი, მაგრამ რა თქმა უნდა, მდგომარეობა განსხვავებულია. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ახალი პროექტები არის შემოთავაზებული სახელმწიფოსგან, როგორც იცით, დაანონსდა ახალი პროექტი, რომელიც შეიცავს სუბსიდირების, მათ შორის გრანტის და ასევე საგარანტიო ნაწილის ერთბაშა გამოყენების შესაძლებლობას, რომელიც სექტემბერში შევაძალაში და აღნიშნულით მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს ბიზნესის დაკრედიტებას. ასევე მნიშვნელოვანია, რომ საკრედიტო პორტფელში ყველაზე კარგად, ანუ ყველაზე მეტად გაიზარდა მცირე და საშუალო ბიზნესის სესხები, რაც ცალსახად მეტყველებს ბიზნესის გამოცოცხლებაზე და ამ მიმართულებით, ანუ ეკონომიკის აკრედიტების გააქტიურებით. ბატონო ალექსანდრე, საკრედიტო საგარანტიო სქემაზე ოდნავ მოგვიანებით, უფრო ცვლად მინდა ვისაუბროთ. ახლა კი მინდა გკითხოთ, საბანკო სექტორი როგორ აფასებს ეკონომიკურ მდგომარეობას, ზრდის მაჩვენებლებს და მთავრობის მოლოდინებს ეკონომიკის აღდგენის პროცესთან დაკავშირებით, რომელიც საკმაოდ დამაიმედებელია? როგორც ნახეთ, საერთაშორისო ინსტიტუტებმაც მნიშვნელოვნად გაზარდეს მოლოდინები ეკონომიკის ზრდასთან მიმართებაში წლევანდელ
წელზე, სადღაც 8%-მდე არის უკვე პროგნოზით ეკონომიკის ზრდის მაჩვენებლები, თუ მკვეთრად არ შეიცვალა, კიდევ ერთხელ ვამბობ, მკვეთრად არ შეიცვალა მდგომარეობა იქნება ეს პანდემიასთან მიმართებაში ან სხვა რეგიონალურ პრობლემებთან მიმართებაში, ამ შემთხვევაში პირიქით კიდევ უფრო მეტზრდას ველოდებით, ესე რომ ვთქვათ, ანუ ოპტიმისტურად ვართ განწყობილი ამ მიმართულებით, და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ზუსტად ეს ეკონომიკური ზრდის კარგი მაჩვენებლები პირდაპირ პროპორციულად აისახება საბანკო სექტორის მდგომარეობაზეც და იმ მაჩვენებლებზეც, რა მაჩვენებლებით საბანკო სექტორს აქვს, რადგან როგორც იცით, ყველაზე დიდი სექტორი არის საბანკო სექტორი დღის მდგომარეობით, ეკონომიკის ყველაზე დიდი დარგი არის და როგორც იცით, ამ ეტაპისთვის მთლიანად შიდა პროდუქტზე დიდი არის აქტივების მოცულობა. ახლა კი მინდა გკითხოთ ქვეყნის განვითარების 10-წლიანი გეგმის შეფასება და გთხოვოთ, რა თქმა უნდა, საინტერესოა როგორ აფასებთ მთავრობის გრძელვადიანი განვითარების გეგმის პრიორიტეტებს, რაც ამ დროისთვის უკვე გამოკვეთილია. თქვენი პოზიცია საინტერესოა, რადგან საბანკო სექტორს ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს ამ სახელმწიფო პროგრამების წარმატებულად განხორციელების საქმეში. უპირველეს ყოვლისა, აღნიშნული 10-წლიანი გეგმა არის ის სტრატეგია, რა სტრატეგიითაც განვითარდება საქართველოში ეკონომიკა და განჭრეტადობის, ესე ვთქვათ, გასაზრდელად არამხოლოდ საბანკო სექტორისთვის, არამედ ინვესტორებისთვისაც მნიშვნელოვანია, რა მოლოდინები უნდა იყოს და საით ისწრაფვის ქვეყანა. კონკრეტულად მაჩვენებლებთან დაკავშირებით შეფასებისგან თავშევიკავებ, რადგან უფრო მეტი ინფორმაცია ვთქვათ, ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს და უფრო მეტი ინფორმაციის მიღების შემდეგ შევძლებთ უფრო კონკრეტული მაჩვენებლების შესახებ საუბარს, მაგრამ ცალსახაა, რომ მოლოდინების განსაზღვრად და იმ, ვთქვათ, შემდგომი პერიოდის პროგნოზირებისთვის მნიშვნელოვანია ყოველთვის გრძელვადიანი გეგმის, ესე ვთქვათ, ამოტანა საჯაროდ და საჯაროდ ამაზე საუბარ. კი ბატონო, და ახლა აქვე ჩაგეკითხებით, უკვე ცნობილია, რომ სექტემბრიდან შედის ძალაში 10-წლიანი გეგმით შემუშავებული პროექტები და აწარმოეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში სპეციალური მხარდაჭერის მექანიზმები შემუშავდა, რომელიც ცესხის პროცენტის სუბსიდირებას, საკრედიტო საგარანტიო მხარდაჭერას და გრანტს ერთდროულად ითვალისწინებს. საკრედიტო საგარანტიო სქემა არ არის ახალი, წლების გამოცდილებით მიმდინარეობის დინამიკაზე მინდა კითხოთ, თუ როგორია და ასევე როგორ შეიცვალა სურათი დასაწყისიდან დღემდე და საბანკო სექტორის მზაობა მასშტაბის არის ამ მიმართულებით. უპირველეს ყოვლისა უნდა ვთქვათ, რომ საკრედიტო საგარანტიო სქემა უფრო მეტად არის როგორც ხელშეწყობის ნაწილი, ასევე კომერციული პროექტი არის, იმიტომ რომ როგორც იცით, საკრედიტო საგარანტიო სქემა უკანასკნელ პერიოდში კონკრეტულ სექტორებში სახელმწიფომ შესთავაზა, მაგრამ ამ პერიოდამდეც არსებობდა აღნიშნული მსგავსი სქემები, რომლებიც იყო შემოთავაზებული საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან და მათი ამუშავება ერთბაშად არ ხდება, რადგან მომხმარებლების ხრიდანაც და ბანკების ხრიდანაც საჭიროებს თამატები ძალისხმევას. იყო გარკვეული, ესე ვთქვათ, რეკომენდაციები, რომელიც ცალსახად უპირველეს ყოვლისა იყო გათვალისწინებული უკანასკნელ პროექტში და ეს არის ორი პროექტის ერთად გამოყენების შესაძლებლობა, ეს იყო სესხზე სუბსიდირების პროექტის და საკრედიტო საგარანტიო სქემის, რაც მნიშვნელოვნად გააქტიურებს აღნიშნულ პროექტს და დღის მდგომარეობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საბანკო სექტორი მზადყოფნაშია, ვმუშაობთ უკვე აწარმოა საქართველოსთან აღნიშნული პროექტის აქტიურად გაშვებაზე, უკვე დღის მდგომარეობით მუშაობთ, ანუ სექტემბერს არ ველოდებით და დღეს უკვე დავიწყეთ მუშაობა ამ პროექტზე. გარკვეული სამუშაოები იქნება ჩასატარებელი, ანუ ეს იქნება შეთანხმები და იმ დეტალების ქაულა, რაც დღის მდგომარეობით შევიდა, ცვლილებები, როგორც იცით, 90%-ი და 60%-მდე ჩამოვიდა საკრედიტო საგარანტიო სქემა და ასევე სუბსიდირების ნაწილში შეიცვალა პროცენტული მაჩვენებელი, მაგრამ აქვე უნდა აღინიშნოს, რომ აღნიშნული პროექტი აღარ იქნება კონკრეტული ვადაზე გათვლილი და იქნება მიბმული მხოლოდ და მხოლოდ სესხის ვადიანობაზე. ამიტომ მნიშვნელოვანი ცვლილებები, ანუ განიცადა
ტექნიკურად, რა თქმა უნდა, ეს არ შეცვლილა. გარდა იმ მომენტისა, რომ რამდენიმე პროექტში შეიძლება ერთდროულად იყოს ერთი კომპანია ჩართული და ამ თვალსაზრისით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საბანკო სექტორი მზად არის და ველოდებით უკვე ამოქმედებას ამდადგენილებს. კი ბატონო, და ახლა უშუალოდ დაუბრუნდეთ საბანკო სექტორში მიმდინარე მოვლენებს და პროცესებს. მინდა გკითხოთ, საქართველოში საბანკო სექტორი 14 კომერციულ ბანკითაა წარმოდგენილი. სექტორში კონკურენტული გარემოა, როგორც ექსპერტები აფასებენ, თუმცა მთელი ბაზრის თითქმის 85%-ზე მეტი მხოლოდ ორ ბანკზე მოდის მოგება. რითი შეიძლება აიხსნას ეს მონაცემები? თქვენგან ძალიან საინტერესო იქნება პასუხი ამ კითხვაზე. დღეს მდგომარეობით ჯერ კიდევ 15 ბანკი არის, მაგრამ როგორც იცით, ველოდებით რომ ორი ბანკი გაერთიანდება კრედოს და ფინკას ხარიგების შემდეგ, რაც საკმაოდ წარმატებული გარიგება იყო და მნიშვნელოვანი პროცესია, რაც კიდევ ერთხელ უსვავს ხას კონკურენტუნარიან გარემოს, ანუ ეს გარიგება მოხდა, ვთქვათ, იგივე არ მსხვილ ბანკებთან, არამედ ესე ვთქვათ, ათეულში შემავალ ბანკებს შორის და ახალი ინვესტორი გამოუჩნდა კრედოს. რაც შეეხება კონცენტრაციას, კონცენტრაცია არის ქვეყნის მასშტაბით და რაც შეეხება, ვთქვათ, ურ მსხვილ ბანკს, ურ სისტემურ ბანკს, დღესდღეობით სამი სისტემური ბანკი არის სისტემაში, არის მსგავსი პრეცედენტები სხვა ქვეყნებშიც. ვერ ვიტყვი, რომ ესე ვთქვათ, აბსოლუტურად ამოვარდნილი არის აღნიშნული სიტუაცია, მაგრამ ამისი განსაზღვრა, ესე რომ ვთქვათ, უპირველეს ყოვლისა ვითხოვდი, რომ ეს ორი ბანკი არის ლონდონის საფონდო ბირჟაზე, რაც ესე ვთქვათ, მათთვის IP რესურსის მოზიდვის ნაწილში უფრო მეტ შესაძლებლობას იძლევა და ამ თვალსაზრისით რაღაც განსაკუთრებულად ამოვარდნილ მდგომარეობას არ გულისხმობს. რაც შეეხება კონკურენციას, როგორც იცით, სისტემურ ბანკებთან მიმართებაში განსხვავებული მიდგომები აქვს ეროვნულ ბანკს და ეროვნული ბანკი მაქსიმალურად უზრუნველყოფს, ვთქვათ, კონკურენტულ გარემოს ბაზარზე და როგორც იცით, უკანასკნელ პერიოდში უკვე ამოქმედებული არის ესე ერთგვარად ეს ღია ბანკინგის პროექტი და ასევე დაანონსებული არის სხვა პროექტები, იქნება ეს digital bank-ის ლიცენზია, მიკრობანკის ლიცენზია, საგადახდო სისტემების საკანონმდებლო ცვლილებები, რაც კიდევ უფრო გაამყარებს კონკურენციის ნაწილს საბანკო სექტორში და შესაძლებლობას მიცემს, მოდით ესე ვთქვათ, უფრო მცირე ბანკებისთვის მეტი ესე ვთქვათ, შესაძლებლობების მიღებას აღნიშნულ. კი ბატონო, გასაგებია. ბატონო ალექსანდრე, რახან ჩვენი სტუმარი ხართ, ვცდილობ, რომ ყველა კითხვა ამოვწურო და ამიტომ კითხავთ. ბოლო წლის განმავლობაში ვალუტის გადამცვლელი ჯიხურები, სესხის გამცემის სუბიექტები და ბანკების ფილიალების რაოდენობა არის შემცირებული, რასაც ეროვნული ბანკის სტატისტიკა მოწმობს. გამომწვევი მიზეზი რა არის, მინდა კითხოთ, და პანდემიური რეალობის გადავლის შემდეგ თუ გაიზრდება ფილიალების სესხების გამცემი სუბიექტების თუ ვალუტის ჯიხურების რაოდენობა თქვენი პროგნოზით, თუ აქაც გაციფრულების თემაა გადამწყვეტი და პრობლემა ბაზრის შემცირებაში არ მდგომარეობს? უპირველეს ყოვლისა უნდა აღვნიშნოთ, რომ საბანკო სექტორში პრინციპში არ შემცირებულა ფილიალების რაოდენობა, სულ 3 ერთეულით არის შემცირებული ეს რაოდენობა და ვიტყოდი, რომ პანდემიამ კიდევ უფრო შეაფერხა აღნიშნული, ესე ვთქვათ, ფილიალების შემცირების ნაწილი, რადგან ტენდენცია იქნება შემდეგ პერიოდში შემცირებისკენ. ეს არის დისტანციური სერვისების გააქტიურების ნაწილი, რაც ყველაზე მნიშვნელოვნად იმოქმედებს და ასევე მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებლები უფრო მეტი და მეტი მომხმარებელი უფრო მეტად იყენებს ამ აღნიშნულ დისტანციურ სერვისებს, რადგან დისტანციური სერვისები, როგორც იცით, საქართველოს იყო ერთ-ერთი მოწინავე და არის დღეს მდგომარეობით ვთქვათ, აი დიჯიტალ სერვისების შეთავაზებაში და იცით თქვენც, რომ არაერთი ვთქვათ პრიზით მიუღია საქართველოში არსებულ შეთავაზებულ ფინანსურ სერვისებს, დისტანციურ ფინანსურ სერვისებს და დღეს მდგომარეობითაც პირველ ადგილზე არის უკონტაქტო
გადახდების ნაწილში საქართველო და ამ თვალსაზრისით ვიტყოდი, რომ პანდემიამ პირიქით უფრო შეაფერხა აღნიშნული პროცესი, რადგან მოლოდინი არის, რომ შემცირდება ფილიალების რაოდენობა, მკვეთრი ცვლილება არ იქნება შემდეგ პერიოდში, მაგრამ ეს ტენდენცია კიდევ გაგრძელდება, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სხვა მიმართულებით იზრდება, ანუ თანამშრომლების რაოდენობით პირიქით ზრდა იყო ფიქსირებული, როგორც 2020 წელს დღის მდგომარეობითაც გრძელდება აღნიშნული ტენდენცია, უბრალოდ სხვადასხვა მიმართულებებზე ხდება ეს ვთქვათ ტრანსფორმირება, ფილიალებში აღარ ხდება ვთქვათ ზრდა თანამშრომლების. რაც შეეხება სხვა მიმართულებით, ეს სავალუტო ჯიქურებს შეეხება თუ კრედიტის გამცემ სუბიექტებს, აღნიშნული ტენდენცია ცალსახად უკვე 2017-18 წლიდან ფიქსირდა და ეს ტენდენცია გაგრძელდება, ეს შეეხება როგორც რეგულაციების ნაწილში, ანუ მათი რეგულაციები მკაცრდება და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ყველა მოექცა ეროვნული ბანკის ქვეშ და ეროვნული ბანკის რეგულაციის ქვეშ და ასევე მნიშვნელოვანია სავალუტო ჯიქურებზე აღნიშნოთ, რომ დღეის მდგომარეობით ტურისტული ნაკადის შემცირება ცალსახად პირდაპირ აისახება აღნიშნული სავალუტო ჯიქურების მუშაობაზე, რადგან როგორც იცით, უმეტესი ნაწილი იყო ორიენტირებული ზუსტად ამ ტურისტების მიერ მოხმარებულ ვთქვათ. კი ბატონო, და ბოლო კითხვით გადმოვალ თქვენთან. ბატონო ალექსანდრე, საკმაოდ რთული ეპიდვითარება გვაქვს ქვეყანაში და ამის პარალელურად მართალია გააქტიურებულია ვაქცინაციის პროცესი, მაგრამ საუბარია ჩაკეტვებსა და შეზღუდვების დაწესებაზე. საბანკო სექტორის პოზიცია როგორია აღნიშნულთან დაკავშირებით, რაში ხედავს გამოსავალს და როგორ აისახება კიდევ ერთი ჩაკეტვა სექტორზე? საინტერესოა, თუ არსებობს სამოქმედო გეგმა სიტუაციის გართულების შემთხვევაში. საკმაოდ მტკივნეული საკითხი არის აღნიშნული, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ცალსახად შეინიშნება, როგორც კი იხსნება, ესე ვთქვათ, ყველანაირი შეზღუდვები, ეკონომიკა რეგენერაციას და ანუ რეაბილიტაციას ძალიან მოკლევადაში განიცდის, ეს მაჩვენებლები ჩვენ ნახეთ აპრილიდან დღემდე, ვთქვათ, იმ ქვეების ეკონომიკურ სექტაზე რაც არის და ასევე ვიცით წინა პერიოდში რამდენად მტკივნეული ეფექტი ჰქონდა აღნიშნულს როგორც ეკონომიკაზე, ასევე საბანკო სექტორზე. დღეის მდგომარეობით ჯერჯერობით ვერ ვიტყოდი, რომ სრულად არის ვთქვათ ის პანდემიური მდგომარეობა ასახული ეკონომიკაზე, მაგრამ ცალსახად შეზღუდვები კიდევ უფრო დაამძიმებს ამ მდგომარეობას და იმედი გვაქვს, რომ აღნიშნული შეზღუდვები არ იქნება, ესე ვთქვათ, ძალიან მკაცრი და მნიშვნელოვნად ვთქვათ არ შეზღუდავს ეკონომიკურ აქტივობას, მაგრამ შეზღუდვების გარეშე ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე არსებული მდგომარეობა აისახა გარკვეულ სექტორებზე და კიდევ უფრო მეტად აისახება ცალსახად ტურისტულ და ტურიზმთან დაკავშირებულ დარგებზე უკვე ასახული არის შეგვიძლია ვთქვათ აღნიშნული მდგომარეობა. კი ბატონო, და თქვენ დასაწყისში ახსენეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, გაიმეოროთ, თუ როგორია მოლოდინები. მოლოდინები საკმაოდ ესე ვთქვათ, ოპტიმიستური არის წლის ბოლომდე, როგორც საერთაშორისო ინსტიტუტები ამბობენ, 8%-ამდე, ან 7.7% არის პროგნოზი მთლიანად ეკონომიკური ზრდის, მაგრამ თუ არ შეიცვალა მდგომარეობა, წესით და რიგით კიდევ უფრო მეტი შესაძლებელი, მეტი ზრდის ტემპი შეიძლება ფიქსირდეს 2021 წელს ეკონომიკური ზრდის ან მთლიანი და პროდუქტის ზრდის ნაწილში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე თქვენი დროისთვის, დაგემშვიდობებით. შეგახსენებთ კაპიტალის კითხვებს საბანკო სექტორში მიმდინარე მოვლენებისა და პროცესების შესახებ. საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძე პასუხობდა. კაპიტალი დღეისათვის ასრულებს მუშაობას, ლაბორატორიის სტუდიაში კი ნუკა მარგველაშვილი გველოდება, რომელიც დღევანდელი ეთერის თემებს გაგვაცნობს. მოგესალმები ნუკა. სალამი თათია, დღესაც რა თქმა უნდა ტრადიციულად ძალიან მხიარული და საინტერესო ეთერი გველოდება წინ. ჩვენი პირველი ბლოკის სტუმარი იქნება ნესტან მენთეშაშვილი, რომელიც გახლავთ საიუველირო ბიზნესში, შენთან დაახლოებით ახლოს არის ეს ყველაფერი, დიზაინერი, რომელიც საოცარ სამკაულებს ქმნის ისრაელში. როგორ დაიწყო მან ეს საქმე, რატომ გახდა ნესი დაენიელი, ამას გავიგებთ.
ლაბორატორიის გადაცემის პირველი ბლოკი, ხოლო შემდეგ ბლოკში ჩვენი ტრადიციული რუბრიკა ემიგრანტები იქნება, სადაც არაჩვეულებრივ ადამიანს ლუკამ ხეიზეს უკეთ გაგვაცნობ სალომე მულაძე და რა თქმა უნდა რუსკახვედელიძის სიუჟეტი ვინ უფრო, ხოლო თუ ვინ უფრო ამას რა თქმა უნდა ლაბორატორიის ბოლოსკენ გაიგებთ, ასე რომ დაგველოდეთ, საინტერესო ეთერი გველოდება წინ. მადლობა ნუკა, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის.